ამიდან გამოვთქვა ამ ინიციატივასთან დაკავშირებით. ძალიან დროული ინიციატივაა და პირიქით ფიქრობ, რომ რაც უფრო ადრე დავიწყებდით ამაზე მსჯელობას, მით უკეთესი იქნებოდა. ეს რაიმე მოულოდნელი ფაქტი არ იყო და არ არის, რომ კონსტრუქციული ცვლილებები შევა ძალაში, ეს დიდი ხანია ვიცით ერთი წელი მაინც. და ძალიან კარგია, რომ ქალბატონმა ნაზი მითავა და რაღაცა პრინციპები, რომელიც საჯარო სივრცეში არსებობს და საერთაშორისო პრაქტიკას შეესაბამება, ისინი გამოიტანა სამშობლოს ჩვენ წინაშე. საწინააღმდეგო შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ ზუსტად იგივე ვითარებას, რაც მივიღეთ აი მოსამართლეებთან მიმართებაში. იუსტიციის საბჭოს უმრავლესობა თავად ქმნის პრობლემებს. სწორედ უმრავლესობამ არ დანიშნა ის მოსამართლეები, ზეს თქვენ ლაპარაკობთ, მათ ვერ მოიპოვეს საჭირო რაოდენობის ხმები და რომ გდომოდათ ამ ხალხის დანიშნა, თქვენ დანიშნავდით ამ ხალხს. გარდა ამის შემდეგ ერთი წელი მოიცადა, სანამ ეს პრობლემა მომწიფდებოდა და ბოლოში გამოგვიცხადა, რომ დღეს ფორს მაჟორია, ეს ხალხი სამსახურის გარეთ რჩებოდა, რამე უნდა ვქნათ. მსგავსი ნიშნების განმეორება შეიძლება ვნახოთ ამ შემთხვევაშიც. დაახლოებით ერთი წელი, რაც კონსტიტუციური ცვლილების შესულია ძალაში და ჩვენ ვიცით, რომ იუსტიციის საბჭომ უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება, ანუ დაიწყოს პროცესი, დღეს ადამიანი წარმოადგენს გარკვეულ ინიციატივას და მას ეუბნებით, რომ ის მზად არ არის და ასე შემდეგ და ანუ რა მოხდება, ცოტა ხანი ჩვენ უნდა ვეცადოთ, სანამ ისევ თქვენ თვითონვე შექმნით ფორს მაჟორულ სიტუაციას და გვეტყვით, რომ სასწრაფოდ უნდა დავამტკიცოთ, იმიტომ რომ ინგრევა დედამიწა და ასე შემდეგ პრობლემები შემიქმნება. იგივე სიტუაცია გაქვს შექმნილი უზენაეს სასამართლოშიც, მეგობრებო, სადაც მართლა უკვე ფორს მაჟორულ სიტუაციაში დავდგით მოსამართლეების არქონის გამო. ჩვენ იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს პასუხისგებლობა საერთო სასამართლოებში. საერთო სასამართლოებში პასუხისგებლობა თქვენ თუ არიღებთ, აბა ვინ უნდა აიღოს რა ხდება ის? უზენაესში რა ხდება? თქვენ თუ არიღებთ ამაზე პასუხისგებლობას, მე ეს ძალიან დიდ პრობლემად მიმაჩნია. დიახ, ხო და აიღოთ სიტუაცია, რომ ნამდვილად არაერთხელ მაქვს თქვენ თუ ბატონო სერგო, დაიცავით წესი. დაიცავით წესი. ბატონო სერგო. ბატონო სერგო. გმადლობთ ბატონ გიორგი. რა შეიძლება შინაარსობრივ ხარეს? მეც ვიზიარებ პრინციპულ დონეზე იმ ინიციატივას, რომელიც ქალბატონ ნაზის არის აქვს წარმოდგენილი. სუმცირე, იმიტომ რომ ის ეხმიანება საერთაშორისო პრინციპებს ამ სფეროში. ეხმიანება რეკომენდაციებს, რომელიც ჩვენ გვაქვს მიღებული და ამიტომ მე ვამბობ, რომ პრინციპულ დონეზე. საბჭო იქნება ეგ თუ საკონსულტაციო საბჭო იქნება თუ დანიშნების საბჭო, ამას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მეც ვიზიარებ რამდენიმე პრინციპულ საკითხს, რომელიც რა რეგლამენტში რა ცნობებს არ უნდა წარმოადგინოთ, ან პარლამენტმა თუ მიიღოს ეს, მაინც უნდა იყოს ის გათვალისწინებული ჩემი აზრით. ეს არის შემდეგი საკითხები, რაც დღეს მოწესრიგებული არ არის და მას უმეკითხება, რომ ნუ თუ არ არის ეს მოწესრიგებული, არ არის. ამ კანდიდატების არჩევა უნდა მოხდეს კონკურსის წესით. კონკურსი უნდა იყოს ღია. მეცაც გეტყვით, კონკურსი უნდა იყოს გადაცემული და მადლობა ქალბატონმა ნაზიმ რომ ეს ასახა თავის ინიციატივაში. გადაცემული უნდა იყოს ლაივსტრიმით, რომ ყველა საქართველოს ტერიტორიაზე კი არა, ჩვენმა დიასპორამაც თუ აინტერესებს ეს თემა, ნახოს რა ხალხს აქვს ამბიცია ამ ადგილის დაკავების და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ჩემი აზრით, თითო ადგილზე, რომელიც არსებობს ვაკანტურია, საბჭომ უნდა წარადგინოს სუმცირე ორი კანდიდატურა. იმიტომ პარლამენტს ჰქონდეს არჩევანის საშუალება. ეს არის ჩემი შეხედულებები. მოგვიანებით ხომ იმსჯელებთ ამასთან დაკავშირებით, მოგვიანებითაც მოგახსენებთ. რახან ეს თემები ასახულია ქალბატონ ნაზის ინიციატივაში, მე მივესალმები მას, მივესალმები მსჯელობის დაწყებას ამ თემაზე. დიდი მადლობა.